საბოლოოდ გავაკეთე მ განაწყვეტილებას მე ესე მითხრა ორი კვირის წინ და მოგესალმებით რადიო მსმენელებო, დღეს ორშაბათია, უკვე შესრულდა 14 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია ток-შოუ რადიოაქცია და მე ჟურნალისტი ნანა თვალაბეიშვილი ვიწყებ მუშაობას. დღევანდელი დებატის თემა 2013 წლის ქუთაისის ბიუჯეტია, რომელიც წინასწარი გათვლებით ვერ შესრულდება და მინიმუმ 3 მილიონიანი დეფიციტით დაასრულებს მიმდინარე წელს ადგილობრივი ხელისუფლება. მაშინ როცა ქალაქის მთავარი საფინანსო დოკუმენტი 56 მილიონზეა გაწერილი, ხოლო 9 თვის განმავლობაში მხოლოდ 57%-ია შესრულებული. ინფრასტრუქტურული პროექტების ასეთვისებელი თანხა 16 მილიონია და აქედან მხოლოდ 2 მილიონზე ცოტა მეტი თანხა დახარჯული და დარჩენილი თანხის უკან დაბრუნება, ანუ ცენტრალური ხელისუფლებისთვის ეგრეთ წოდებულ ჩაბარება მოუწევს ადგილობრივ მთავრობას, სვამს უამრავ კითხვას, რომელსაც დღეს ток-შოუში რადიოაქცია გაეცემა პასუხი. სტუდიის სტუმრები არიან ქუთაისის საკრებულოს დეპუტატები, საფინანსო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე გიორგი გოგელაშვილი, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მერაბ მეშველიანი და იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენელი. გენელი ინფრასტრუქტურულ პროექტებში მრჩეველი ბატონი ლევან ჯანჯალეიშვილი, მოგესალმებით ბატონებო. დავიწყოთ თემის გახსნა იმ საშიშროებით, რაც 2013 წლის ქუთაისის ბიუჯეტის 3 მილიონიანი ჩავარდნა ქვია, რას მოუტანს მთავარი საფინანსო დოკუმენტის შეუსრულებლობა ქუთაის და მის მაცხოვრებლებს. დავიწყოთ თქვენგან, ბატონო გიორგი. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მომზადებულია 9 თვის ანგარიში, რომელიც არც თუ ისე სახარბიელოა და ბევრი რისკის შემცველიცაა. თქვენ 4 წელი ხართ საკრებულოში, ყოფილა თუ არა მანამდე შემთხვევა, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას აუცისებელი თანხები უკან წაეხო? მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ახალ მოსახლეობას და გისურვებთ წარმატებებს, რაც შეეხება ქუთაისის ბიუჯეტის 9 თვის შედეგებს. 9 თვის შედეგები თამამად შეიძლება ითქვას, რომ არასახარბიელოა და ძალიან ცუდიც არის. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რადგანაც 9 თვის განმავლობაში შემოსულობების ნაწილი 56 მილიონიდან მხოლოდ და მხოლოდ 57.8%-ით არის შესრულებული. განსაკუთრებით ცუდი მდგომარეობა გვაქვს არაფინანსური აქტივებში, რომელიც ქონების მართვა ჰქვია, აქედან მხოლოდ 11% არის შესრულებული შემოსულობებში და ციფრობრივად ეს ნაწილი შემიძლია გითხრათ, რომ არის 4.587.000-დან, რომელიც დაგეგმილი იყო მხოლოდ და მხოლოდ 519.400 ლარი არის შემოსული დღევანდელი მდგომარეობით. ასევე ცუდი მდგომარეობა არის სათამაშო ბიზნესის მოსაკრებელი თვალსაზრისით და შერეული და სხვა არაკლასიფიცირებული შემოსავლებიდან. მე ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რაც შეეხება არაფინანსურ აქტივებს, აქ შეიძლება საუბარი ერთ რამეზე, რომ აი ბიუჯეტი თვითონ არაფინანსური აქტივების მიმართ ვთქვათ არასწორად იყო დაგეგმილი, რადგანაც 2.760.000-დან, რომელიც 2012 წელში იყო დაგეგმილი, მხოლოდ 63%-ით შესრულდა. მაგრამ ეს ჩვენ არავის არ უგაძლევს დამშვიდების საშუალებას და მე მგონი კარგი იქნება თუ გავალთ იმ წინა წლის მაჩვენებელზე, ამის შემდეგ ვისაუბროთ რამდენად იყო სწორად და არასწორად ბიუჯეტი დაგეგმილი, როცა ჩვენ დღესდღეობით 9 თვის თავზე მხოლოდ 519.000 გვაქვს ამოღებული. ასევე ცუდი მდგომარეობა გვაქვს, რაც შეეხება რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოყოფილი ფინანსური დახმარების მხრივ 16.451.000-დან მხოლოდ და მხოლოდ გახარჯული არის 9 თვის მიხედვით საკასო შესრულება 2.360.000. მაგრამ მე როდესაც აქ მოვდიოდი თქვენთან გადაცემაში, მოვიძიე თუ რა მდგომარეობა არის აი დღევანდელი სიტუაციით და მოგახსენებთ ეხლავე, რა ხდება. 16.661.000-დან ეკონომიები არის 1.800.000 უკვე, რომელიც უშუალოდ დაბრუნდება ცენტრალურ ბიუჯეტში, რადგანაც იქიდან გამოყოფილი თანხების ეკონომია იგივე
უკან ბრუნდება ეს ავტომატურად. მე მახსოვს საფინანსო სარევიზიო კომისიის ხდომა ბატონო გიორგი და თქვენ აპროტესტებით აი ამ ეკონომიების თემას და ამბობდით იქნებ როგორ მიახსნათ რა ხდება. კი ბატონო, მოგახსენებთ. ეხლავე მოგახსენებთ რა. მიგაჩნიათ რომ ეს არის რაღაც გარკვეულწილად პრობლემის გადაჭრა? მე არ მიმაჩნია, არ მიმაჩნია რომ ეს პრობლემის გადაჭრა არის და ეხლავე ეს გეტყვით და თუ შეიძლება სულ ორ წუთში ჩავეტევი, აშე გაწყენთ თავს. დღევანდელი მდგომარეობით საკასო შესრულება თუ კი 9 თვის თავზე იყო 2,350,000 ამ წუთის თვის შეადგენს 4,620,000 და ასე სადღაც ჩვენ 10,130,000-ამდე გვჩება ასათვისებელი წლის ბოლომდე რეგიონში განსახორციელებელი პროექტებიდან, რომელიც წლის ბოლომდე მე მგონი ძალიან საეჭვო არის და ფიზიკურად არ შეიძლება შესრულება, ღვთისყალობით დღესდღეობით კარგი ამინდებია, მაგრამ თუ კი გაცუდდება ამინდები, ამის შემდეგ ვერანაირი პროექტი ვერ შესრულდება და მოგეხსენება ცენტრალური ბიუჯეტი ინფრასტრუქტურული პროექტის საკასო გადახდას ასრულებს იმის შემდეგ, როდესაც ეს პროექტი შესრულდება, მხოლოდ ამის შემდეგ ხდება ანაზღაურება. ასე რომ ჩვენ რომ თავი დავიმშვიდოთ, თითქოს ეს დატვირთვა ექნება, დაიტვირთება ეს ხელშეკრულებებით და ამის მიხედვით ჩვენ ვასრულებთ ამ წელიწადში ამ ბიუჯეტს, რა ხცა უნდა სრული 100%-ით მოხდეს ამ თანხის დატვირთვა, თუ კი შესრულება არ მოხდა ამ წელიწადში, ავტომატურად ცენტრალური ბიუჯეტიდან ამ თანხის გადახდა თუ კი არ იქნა წარდგენილი უკვე ანგარიში, თუ რომელმა ფირმამ როგორ შეასრულა, რა დონეზე არის შესრულებული და ჩაბარება თუ არ იქნა ამისი გადახდა, ამისი არ მოხდება. ახედან გამომდინარე, მე თამამად შემიძლია ვთქვა და განვაცხადო, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები ვერ შესრულდება. მიმდინარეობს ესე იგი ასე დაკავშირებით მე კითხვის და როდესაც კითხვის ფორმულირება გავაკეთე, მაშინ გთხოვეთ კიდეც რომ იქნებ გაგეხსენებინათ, რომ მილიმე წელში თუ გახსოვთ, რომ მომხდარი იყოს მსგავსი რა. აი, წინაწლებთან როცა იყო მე თავის ხალხს ვერ აითვისა ქალაქო. არა, არა, მე გეტყვით პირდაპირ რომ ხდებოდა თანხებისათვისება, ბატონო მერაბი საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარე იყო მაშინ და ჩემზე უკეთესად მოეხსენება, უშუალო ჩართული იყო მაგ პროცესებში, ბატონო ლევანი კეთილმოწყობის სამსახურს ხელმძღვანელობდა და გასაკუთრებით ამათმა. რა თქმა უნდა, იციან და მე რამდენად თამაც მაქვს ინფორმაცია, აუთვისებლობა ნამდვილად არ ხდებოდა. რა შეიძლება ორი წუთით, ერთი წუთი თუ შეიძლება თქვენ მკითხეთ აი იმ ეკონომიებთან დაკავშირებით, რომელიც კეთდება თუ რა შეიძლება ამან გამოიწვიოს. როდესაც სატენდერო კომისიას აი გადის ნებისმიერი პროექტი, იქ ორიენტირი აღებული მე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში ასე რომ არა ეკონომიაზე უნდა იყოს, არამედ ხარისხობრივ მაჩვენებლებზე. ჯობს ცოტა მეტი და სინამდვილეში რა ღირს იმის გადახდა და ხარისხიანად გაკეთდეს, ვიდრე გამარჯვებული ფირმა, რომელიც ნაკლებ ფასში გააკეთებს იმას და შემდეგ ხელმეორედ იქნება გასაკეთებელი. ამის უამრავი მაგალითი გვაქვს ჩვენ სახეზე ქუთაისში, რომელიც მივიღეთ და ესაა ჩემი დამოკიდებულება თქვენ მზანეთ და მე არ ვიცი ჩემ პოზიციას იმ პოზიციაზე არის. ბატონო მერაბ, მე მაინტერესებს, აქ საუბარი იყო რომ არ ახსოვთ წინაწლებში მსგავსი პრეცედენტები. გვაქვს თუ არა ადგილი, როდესაც საუბარია ქუთაისის ბიუჯეტის ჩავარდნასთან დაკავშირებით, შეუსრულებელ პროექტებთან დაკავშირებით. ხსნით თუ არა ამ დეტალს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება უბრალოდ უნაროა და ვერ შეძლო დაკისრებული ვალდებულებების შესრულება. და პარალელი თუ შეიძლება, იმიტომ რომ თქვენ მანამდე იყავით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, თქვენ იყავით იმ ხელისუფლების წევრი, ვინც წლების განმავლობაში იყო ქვეყნის სათავეში და მაშინ როგორ ხდებოდა მითხარი? ეხ მოგესალმებით. მოდი დავიწყოთ არსებული მდგომარეობით და პარალელები გავაკეთოთ რა იყო მანამდე, რა. ჩვენ როდესაც გადაწყვეტილება მივიღეთ და შექმნით ახალი უმრავლესობა, ჩვენ თავარი მიზანი არის რომ ყველა ეს ტრანსფერი, ყველა ეს პროგრამები, რომლებიც გათვალისწინებული არის 2003 წელში, ბოლომდე იქნას მიყვანილი. ჩვენ ამ ერთიანობით კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ყველა ეს 2003 წელში გაწელი პროგრამები ბოლომდე ამისაყვანი, თუმცა გარკვეული ხარვეზები, რადგანაც ბატონი გოგი დასაუბრობდა, აღმასრულებელ ხელისუფლებაში არის აძიებელი. თქვენ კარგად მოგიხსენებათ, რომ და ვინც ზოგადად ერკვევა თვითმმართველობის კანონში და ზოგადად ერკვევა მოწყობაში, იცის რომ საგრებულოს პრეროგატივა აკონტროლოს, უბრალოდ მიიღოს მონაწილეობა და როდესაც დოკუმენტი დგება, მიიღოს გადაწყვეტილება დოკუმენტზე და აკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფლება თუ როგორ ხორციელდება ესა თუ ის სამუშაოებს. სწორედ ამისათვის არსებობს შესაბამისი კომისიები, სადაც ხდება საკითხებთან მიმართებაში შეხვედრები, დაგეგმარება და შემდეგ აკონტროლება რა როგორ ხდება. კონკრეტულად გეტყვით რომ კომისიები, რომლებიც ამ წუთში მუშაობს საკრებულოში, ისე აქტიური, მაგალითად მე ვიტყოდი ახ ბატონ გოგიტას კომისიას ამ მიმართებაში, არასოდეს არ ყოფილა საფინანსო სარევიზიო კომისია, სამწუხაროდ
ასეთი ფართო მასშტაბის სამუშაოები არ დაუდუი, ანუ ეს კიდე ერთხელ იმას აჩვენ, ასევე მე ვითხოვდი სხვა კომისიებსაც, რომ საკრებულო მასზე დაკისრებულ მოვალეობას ასრულებს და კომისია აკონტროლებს და ბატონი გოგიდა წარმოდგენილი პოზიციები სწორედ იმას ადასრულებს, რომ ჩვენ გარკვეული პრობლემები უნდა ეძიოთ აღმასრულებელ ხელისუფლებაში. საკრებულო წარმოადგენლობით ორგანომ ყველა კომისია გამართა, ყველა კომისიაზე იქნა გადაწყვეტილება მიღებული, ხარდაჭერილი იქნა პროგრამები, არ შესრულდა აღმასრულებელში. ანუ იქ გარკვეული მენეჯმენტის პრობლემა არის. ჩვენ შეიძლება ეძიოთ რა არის პრობლემები მან და ალბათ ის რომ პატრიოტთა ალიანსს და უმრავლესობას გარკვეული ხარვეზები აქვს მათ მუშაობაში, ამას ამტკიცებს ყველა ის ანგარიში, რომელიც სამსახურების მიერ იქნა წარმოდგენილი. თუ სამუშაოები კარგად ხორციელდება, მასი არის დადებითი შეფასებები, როცა გარკვეული პრობლემები არსებობს, საკრებულო ამის შესახებ ამბობს, ან ეს არის ვიცემერთა მიმართებაში, ან ეს არის შესაბამი სამსახურთა მიმართებაში, ან არის მერის მოვალეობის შემსრულებელთანაც თუნდაც რა. ის რომ გარკვეული პრობლემები არსებობს მერის მოვალეობის შესრულებასთან დაკავშირებით, ალბათ ჩვენ ამის შემდეგ თანამდებობასაც გავშლით და დაკავშირებულია სწორედ მენეჯმენტთან მიმართებაში. იმიტომ მე თუ პრეტენზიები მაქვს ამ შემთხვევაში აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, ეს არ განპირობებული იმით არ არის, რომ აი მაგალითად მე ეს არ მომწოს, ან ისე არ მომწოს. მე ვამჩნევ, რომ გარკვეული პრობლემები არსებობს მენეჯერის თავდასხმაში. გარკვეული პრობლემები არსებობს ურთიერთობების თავდასხმაში და ამიტომ სწორედ მიგვაჩნია ჩვენ, რომ გარკვეული ცვლილებები იქ საჭირო არის. ეხლა ვინ არიან იქ? მე ამ თემაზე არ შევეხები, ან პერსონალად არ წავალ, ის ძველი კადრები არის, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო, არ შევეხები იმას, რომ შედეგ შემოსული კადრები არის. ამ წუთში ამას არ დავღლი, უბრალოდ სმენელს, რომელიც ჩვენ გვისმოს, რომ მე ვიტყოდი, რომ მერიაში უნდა მუშაობდნენ ადამიანები, რომლებიც თანმიმდევრულები არიან, რომლებიც კარგად ერკვევიან ინფრასტრუქტურულ პროექტებში, რადგან ამ თემებზე საუბრობ და ზოგადად იმ გამოწვევები, რომლებიც ქალაქში არსებობს, ამაში უნდა ერკვეოდეთ. რა ქონდა მანამდე? მაგრამ ახალი ხელისუფლების პირობებში ბატონო, მე რა ჩატარდა რეორგანიზება, ოპტიმიზაცია, რომელიც უფრო რაღაც ის პარტიულ ნიშანს უფრო ატარებდა, რატო ვერ მოხერხდა მაშინ კომპეტენტური და კვალიფიციური კადრები? მე ვიტყვი ერთ რამეს, რომ უფრო მეტად მივიღეთ გაზრდილი შეფასებები კომისიასთან მიმართებაში, ზოგადად კონკურსებთან მიმართებაში. ყოველთვის ნებისმიერი კონკურსი, რაც ჩატარებულა ქალაქუთაეში, მას შეიძლება ჩვენ ყოველთვის ვიდაოთ. როდის იყო ეს ობიექტური? როცა კი ჩატარებული. ყოველთვის იყო ხარვეზები, ყოველთვის იყო და იქნება ალბათ გარკვეული რეკომენდაცია, მაგრამ მე მინდა, რომ ეს რეკომენდაციები ნაკლებად იყოს და ადამიანები საქმდებოდნენ არა რაღაც გარკვეული პარტიული ნიშნით, ან საქმდებოდნენ ვიღაც რეკომენდაციით, ან რაიმე იმით, თუ რა მომენტში რა თავი გამოიჩინა, ალბათ მიმანჩნია, რომ კონკურსის წესით, როდესაც ადამიანები სწორად მოვლენ იმ ფიქრით, რომ ემსახურონ ქალაქს. ჩვენ კონკურსის შედეგად ვინ დავამტკიცეთ? აბა აი დავამტკიცებული არ არის. ამ წუთში დაინიშნა მოვალეობის შესრულები, აი ლევანი დამეთანხმება, რომ მანამდე წინ დაბატალიები, რომ ზოგი წავიდა, ზოგი არ წავიდა, კიდევ ზოგი წავიდა, ზოგი არ წავიდა, არ წავიდა, იმიტომ რომ იყო ან სუბიექტური მომენტებიც იყო შესაძლებელი ობიექტი, რომ წავიდნენ და ბიჭები დაინიშნენ ახალი თანამშრომლები მოვალეობის შესრულები. ისინი არიან მოვალეობის შესრულები. ამიტომ ამ სამსახურის უფროსებიდან ვინ დარჩება, ნანა? ან ვინ არ დარჩება? ჩვენ ვიცით, რომ მხოლოდ 4 ვიცემერი ყოს. ანუ რეალურად გინდათ გადაწყვეტილება? საქმე ვერ გაკეთდება. ხო, ვერ გაკეთდება, ამიტომ კონკურსზე ეხლა გამოჩნდება, კომისია საკონსტიტუციო კომისია მუშაობს და შემდეგ გადაწყვეტა რა იქნება. დაიყო მანამდე, როცა ჩვენ მუშაობთ. მე არც არა დასამალი ის, რომ ქუთაისში რომ გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდებოდა, მე ვთვლი, რომ ჩვენი ყველასი მონაწილეობა ძალიან დიდი იყო. მე ვთვლი, რომ მე გარკვეული პერიოდი ვიყავ ვიცემერი და გარკვეული სამუშაოები იმ პერიოდში გავწევდა, ვიცოდო იმ მომენტში ხარვეზები არ იყო. შემდეგ პერიოდში, როდესაც კომისიის თავმჯდომარე ვიყავი, ცხადია, ერეოდი, აი გაგებით როგორ მიდიოდა, მაგრამ იყო გარკვეული ხარვეზები და ბატონო ლევანი ეს ყველაზე კარგად იცოდა, როცა არ იყო აი მაგალითად იყო პრობლემები, როცა ჩვენ ზოგ შემთხვევაში შესაძლოა რაღაც საქმე გავგაკეთებია, მაგრამ შემდეგ ეს ხდებოდა, ის რომ გარკვეულ ცვლილებებს საჭიროებდა იქ სამუშაო. მაგალითად კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, ეხლა ძალიან მომეწონა გუშინ წვი ვიყავ საბიჭყიაზე და ნახე, რომ გზები დაგებული არის და საბიჭყიას როგორც ჩანს კაილობისტები ყავდა ვიდრე სხვა დასახლებულ ტერიტორიებზე და აღმოჩნდა, რომ აქ ახლა იწყება კოქსის პროექტი და აღმოჩნდება, რომ გარკვეული გზების გადათხრა კვლავ მოხდება. ძალიან ცუდია, ბეტონი დაიგო, გზა გაკეთდა და იქ მოსახლეობას გარკვეული პერიოდი კვლავ მოუწევს გარკვეული პრობლემების ქვეშ ყოფნა რა. ანუ გადაიხრება ის გზები, წყალი იქნება 24 საათიან, მაგრამ გარკვეული პრობლემები შეიქმნება. საბიჭყიაზე სერიოზულად იქნება ეს პრობლემები რა. კიდე ერთხელ ვამბობ, საბიჭყიაზე ბევრი რაღაც გაკეთებულა, მე არ ვიცოდი მართლა გეუბნები, კარგი ნამუშევარი არის, სამწუხაროა რომ სხვა უბნებში უფრო ნაკლებადაა ეს ნამუშევარი განხორციელებული, თუმცა ეს პრობლემები არსებობს. ანუ მგონა რა, ვაკეთებდით, ზოგჯერ კეთდებოდა ის დაჭკარებულიც გეფით, ვიღაცის შეურაცხყოფით, ვიღაცის, მაგრამ კეთდებოდა
ან ვიღაცას გაიგვიძა და ეთქოდა ხვალდილას ესაა გასაკეთებელი, შეიძლება ეს გაკეთებულიყო, მაგრამ რა ვქნათ ეხლა, მივიღეთ ის რაც მივიღეთ. ამიტომ რა გირჩევნია ჩვენ? მე მირჩევნია რომ არ იყოს ისე როგორცა, ვინმე იღებდეს რაღაც ძალისმიერად გადაწყვეტილებას რომ მას აქვს რაღაც გარკვეული გავლენა პირველ პირებთან და აგებდნენ ესა თუ ის გზას, მე მირჩენია უფრო გეგმაზომიერად ხდებოდეს ეს სამუშაოები და ამ სამუშაოებს ახორცლებდეს ის ჯგუფი ვის კვალიფიციურია და ვისაც ამ შემთხვევაში უფრო მეტად შეეხედება ამ მემართულებს და არ იქნება გადასულ რაღაც ძალაზე და სწორ მენეჯმენტს განახორციელებს. გასაგებია, ბატონო ლევან, თქვენი გადაცემაში მონაწილეობის მომენტი აიხსნება იმით, რომ ხართ ყოფილი საჯარო მოხელე, კონკრეტულად კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი იყავით. ყველა პროექტი, რაც ხორციელდებოდა ინფრასტრუქტურის ხაზით, პირდაპირ კავშირში იყო. მე მაინტერესებს, რა ხდებოდა თქვენს დროს, ვისმენთ ახლა უკვე თქვენ შემდგომ განვითარებულ მოვლენებს და დავდექით რეალურად იმპაქტის წინაშე, რომ პროექტები ვერ სრულდება და თანხის უკან გაბრუნება მოუწევს. რაუნდემე საკითხები, ბევრი საკითხები ჩავილის, თუმცა რაღაც პოზიციულების ნათქვამსაც გავცემს ბოლოს პასუხს. როგორც რაღაც თოთაცი უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნდება, იმიტომ რომ საკრებულოში მართველი ძალა ვინც არის ამბობს, რომ პროექტები ვერ ხორციელდება, წარმატებით მე ფლობ ინფორმაციას, რომ მიუხედავად იმისა, რომ იდეალური სიტუაცია არის, არც ეს სამაგაში სიტუაცია, როგორც პატრიციულები ამბობდნენ, ვეცდები რომ დავამტკიცო, თქო, რატო არის ასე. ნუ ყოველ შემთხვევაში არის რაღაც ხარვეზები, თუმცა ამ მასშტაბით, რა პირველ რიგში რაც არის აუთვისებელი თანხათ, არანაირად არ უნდა ვიჯეროთ საკასო გაცემულობით. მთავარი მომენტი იგი რეგულარული გამეთარების ფონდიდან გამოსული ასიგნარების ათვისების დარგში არის დატვირთული თანხა ტენდერების მიხედვით. ტენდერების მიხედვით თანხის 78% დატვირთული იყო უკვე ივნისის ბოლოს, ახლა უკვე დატვირთული არის სადღაც 87% თუ არ მეშლება. აქ ლაპარაკია რაღაც ძალიან მცირე რაოდენობის გზებზე, რომლის ქვეშაც წყლის ქსელი არ არის გამოცული, იმის გამო რომ კორქსის პროექტი ქუთაისში დაგვიანებით დაიწყო, რაღაც ამასაც ვისაუბრეთ ამ თემაზეც მოგვიანებით. ერთადერთი მთავარი მომენტი ის არის, რომ თქვენ კარგად დასვით, შეკითხვებად ვერ პასუხი ვერ მოვისმინე, რომ არასდროს ბოლო 5 წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში საგრაბულოს წერო წვიყავ. მე არ მახსოვს, რომ ქუთაისიდან ტენდერის თუნდაც ეკონომია, თუნდაც შესრულებული სამუშაოს ნახშთად დარჩენილი თანხა წასულიყო ქუთაისის ბიუჯეტიდან უკან. ერთ მთავარ მომენტს მინდა გავუსვათ ხაზი. მე მახსოვს ბატონი მამუკაძალაძის ინტერვიუ, ეს იყო დაახლოებით 8-9 თვის წინ, როცა ის ამბობდა, რომ ცენტრალური ხელისუფლება შეიცვალა, ადგილობრივ ხელისუფლებას არ აქვს კომუნიკაცია ცენტრალურ ხელისუფლებასთან და ამის გამო დაძრალდება ქალაქიო. ამის შედეგად მაშინდელმა ხელისუფლებამ ქუთაისსა მოახერხა ის, რომ დაახლოებით ქუთაისის ისტორიაში უპრეცედენტო თანხის მობილიზება მოახერხა პარტიულად სხვა ორბიტაზე მყოფი ცენტრალური ხელისუფლებიდან. თუმცა ახლა ამცხადებს ხედავთ სიტუაციას, რომ ამ ნაციონალური მოძრაობის იმ ჯგუფის მუშაობის შედეგად მობილიზებული თანხა უკან ქართული ოცნების რეალურ ხელისუფლებას არ თვევს, უკან ისევ თავის ხელისუფლება. მოდი სხვანაირად ვთქვათ, შეკითხვა, მაშინ იმ პერიოდში ხო არ იყო, მე მგონი, ლაპარაკი იმაზე, რომ პოლიტიკურად განსხვავებული თემები იყო, მუშაობდა ბატონი მერაბი დამეთანხმებ, მაშინ საგრაბლო ერთცნობა დაუჭირა ფაქტურად ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ერთცნობა იყო, ყველა უჭერდა ხარს სიმართლეს, სწორი რაც იყო, შედეგადაც მოხდა ამ დაფინანსების მოპოვება ამ წუთას, რაღაც იმის გამო, რომ სწორედ რაღაც გაუგებრობა არის შიდა სიტუაციაში და ვიღაც ჯგუფის წორსამოს მერაბის და გოგდას, რომ თუნდაც მერი, რომელიც უნდა იყოს აქტიური პოლიტიკური ადამიანი, ვერ ალაგებს ურთიერთობას რეგიონალ მართვის სამეცნიერო სუბიექტთან, პოლიტიკური გადაწყვეტილებას მიიღებს. თავად პირდაპირ ხაზი გავუსვა ქუთაისში ბოლო 4 წლის განმავლობაში, მარტო მაგალითს გავახსენებთ, როდესაც ნიკია ასების ჭავჭავაძის კვეთაზე ბინების რემონტის ფასადების რეაბილიტაცია მოხდა, მისი თანხიდან გამოცხადდა ეკონომია, დაუტოვეს ქუთაის ინტერიერიდან გამოცხადდა ის დაგება, ტროტუარების დაგება და ტროტუარების დაგებიდან დარჩენილი ეკონომიაც მესამე წელს გადააყოლეს ქუთაისის ბიუჯეტში, წარწაულია სამინისტროს უკან და ის თანხაც ახლა ასახული არის 2013 წლის ბიუჯეტში. აი ამას ვარ უფრო. რა ხდება ახლა? ანუ სუფთა პოლიტიკური პრობლემა. რა ვერ კეთდება და მინდა ახლა. ეს გამოდის ახლა ვიცა ოპონენტ გუნდს, მაგრამ პარადოქსია ნამდვილად. საკმაოდ კარგად მიუყვება კეთილმოწყობის სამსახურის ბორდის სამუშაოების თემას. იქ იყო ერთადერთი მომენტი და ბიუჯეტის თემას ცალკე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩამოწერილი მაქვს საკმაოდ საკითხები და აქ უკვე აშკარად ვერ შევთანხმდებით ერთმანეთთან. მომენტები ის იყო, რომ თავის დროზე ტენდერები ყველა გამოცხადა ორგანიზებულად, როდესაც 21 ივნის ჩაგვაბარეს გათავისუფლების ბრძანება პარასკევი დღე იყო, სამი დღე შემდეგ სამუშაოში დადიოდა მთელი ის გუნდი, ვინც იყო, რადგანაც მეორე ტრანში წამოსული იყო ორგანიზებულად და ის 5 მილიონიანი დამატებით თანხა, რაც მობილიზება მოხდა ზუსტად, ასე ვთქვათ, ფაქტობრივად
სამსახურიდან წასული ადამიანების მუშაობის შედეგად იქნა მომენტებული. რაც შედეგი დადებული იყო. აქ არ არის ლაპარაკი, თქვათ, დამეთახან არც ხსენებია თუ ნაციონალური მოძრაობა აკეთებს, ამ თქვათ ბოიკოტს ან რაღაც ორგანიზებულად რაღაც არ გააკეთა, ყველაფერი კარგად გააკეთა. აქ ლაპარაკი იმაზე რომ პროექტები რაც მიდის, ყველაფერი მიდის ორგანიზებულად და საკმაოდ კარგად. ლაპარაკი რაღაც პროექტები ვერ გამოცხადდა და ვერ გამოცხადდა იმის გამო რომ კოქსის პროექტი ნაწყობილი იყო წყლის რეაბილიტაცია შარშან ამ დროს და დაიწყო ერთი თვე არის და ახლა შეფერხები და არ ვიცი თუ რა პატუცა I'm not going to say that. არის ყველგან გამოცდა რეაბილიტაცია. მაგალითად გააცლების ქუჩაზე, მაგალითად ტყიბულის ქუჩაზე, მაგალითად სხვა ქუჩებზე სადაც თქვენ იყავით, წლის ქსელის ნაწილებია წყლის ქუჩაში, რომელიც პრობლემატური იყო შეცვლილი და რეაბილიტაციულია. დევა, შენ ეხა მე მესმის, ჩვენ ეხა მეგობრობთ, მაგრამ ამ წუთს საუბრობთ თემებზე, რომლებიც კიბატონო გესმით. ერთმანეთ პოზიციას ვაფასებთ. ერთი ის, რომ მე დღეს საუბარი მქონდა წყალმარაგების კომპანიასთან და რომაც კოქსის პროექტთან მიმართებაში მე პირადად ახ დეტალებში არ ჩამიხედია, იმიტომ რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რომ ამდენი მეთხე შესაძლოა გავიაროთ დეტალებში რა რა ხრო ხდება, მაგრამ ამ ადამიანმა თქვა რომ ის გზები რომელიც დაიგო საფიჩხიაზე ამ შემთხვევაში, სადაც კიდე ერთხმამ როგორც ძლიერლობისტები იყო იქეთ, იმიტომ რომ სხვაგან ამდენი ამ გაკეთებული არ არის, მე დაგეთახოთ გორაზე მაგალითად ფიქრის 100% თა და მეგული ყველაზე საფიჩხიაზე არის მესამედი. ამიტომ მითხრა რომ სამწუხაროდ ქსის სერიოზულ ნაწილს მოუწევს ლევან გაკეთებული ქსის დაზიანება. ანუ რითი არის გამピროვებული ეს რომ ფიგაცამ თავისი ქუჩა დაიგო. აი მაგალითად ერთი წუთი ამ შეხვედრაში რატომ გავყოთ ლოგიკას რატოა ხოლმე და დავამთავრე ნანა გეხოცები. ვიღაცამ დაიგო, ვიღაცამ ხოვა, რაღაც ძალიან ბევრჯერ გიწევთ ამ საფიჩხის ხსენება. ანუ მხედველობაში გყავთ ყოფილი მერი რომელიც იყო. არა, არავინ არ არის მხედველობაში. არა, ერთი წუთი, ერთი წუთი. არა, არაფერი არ არის. ეს იგი ჩემი მეგობარი. არა, ეს იგი არის ჩემი მეგობარი. მე სხვა რაღაცას ვამბობ რა. საფიჩხის ლობისტებს არა, თუნდაც რომ იყოს ეხა, არა, მისმენ საფიჩხე რომ იყოს ეხა, აი მაგალითად გორა საკუსლია იყოს, ან საუბარი იყოს ნიკიაზე, მე იგივეს მიუძღვებოდი ამ თემას რა. ანუ საუბარია რაზე, რომ წყალმანაგების კომპანიას ამდაგებული გზების ნაწილის ათხრა მოუწევს და ანუ ეს გამოიწვევს რას, რომ გზები ბიჭკარია რომ დაგვიგია. ეხა გზები გაითხარა წყლის რეაბილიტაციის შედეგად. არა, ლევა, მისმენე, არა, არა, მოიცა. ავტოქარხანაში სხვა მდგომარეობაა, იმიტომ რომ ავტოქარხანაში ჩვენ გვაქვს 24 საათიანი წყალმარაგება. სადა მიქნებოდა გზები ხო იყო დაგებული? არ მოიცა. არა, ერთი წუთი. არა, თქო, ავტოქარხანაში. ავტოქარხანაში იმდენად მოუწესრიგებელი იყო ლევა ინფრასტრუქტურა, გარდა ავტოშენებლის პროსპექტზე, ეს შენ კარგად იცი, წყალმარაგების კომპანიაში ყავ, მაშინ სხვა გზა არ გათხრია. იმიტომ ფიზიკურად არ ახსნებოდა რა ქუჩები. ამიტომ მას შემდეგ რაც 24 საათიანი წყალი მოიგოდა, ამიტომ მას შემდეგ დაიწყეთ ჩვენ გზის დაგება, ლევან. და ყოველთვის ვიცახოთით, რომ მოდი იმ ქუჩებს გავაგოთ, სადაც წყალი გაკეთებული არის, იცი შენ. და ჩვენ ერთ პოზიციაზე მაგალითად იქ ყველა პროექტი ისე არის გამოცხადებული, ძირითადად რაც იყოს აწყლის. კი, ამიტომ მე ყოველთვის ვიცახოთი, ავტოქარხანაში გავაკეთოთ, ეხლა მიტოგებია მე ავტოქარხანები და ლობიები, რა თქმა უნდა, ლობიები, მაგრამ მენეჯმენტის ფასადსაც მიმაჩნია, რომ სადაც წყალი არის დაგებული, მოდი იქ ხوار გავაკეთოთ. აღმოჩნდა რომ ისევ მიუბრუნდები, აი თაბიჭხია ან დავაგეთ გზები, ისევ მიუბრუნდებით, ლევან. მოდი ისევ მიუბრუნდებით, ისე მოგვიწეს, მე გული მტკი წყალმანაგებას ვესაუბრე და მითხრა სამწუხაროდ ქუჩების გადათხრა ისე მოგვიწევს. ანუ რა მივიღეთ რომ კი მოსახლეობა კმაყოფილია, ჩვენ ვაკეთებთ იმის რომ მოსახლეობის კმაყოფილების ზონა ლევან და მაღალი იყოს, მაგრამ ამ კონკრეტულ მომენტებში ჩვენ მოგვიწევს უკან დახევა. ასევე აი ხა ამ წუთში, ნუ შესაძლოა რომ მოსახლეობა ზოგადად აინტერესებს რომ გზა იყოს დაგებული, ხო? მეთახმები და აი მუშაობთ რომ გზა იყოს დაგებული, მაგრამ აღმოჩნდება ხოლმე რომ ჩვენ მარტო გზას ვაკეთებთ, შიდა ქსელი ვარსადენის თემას გულისხმობ, მოწესრიგება არ ხდება. ეხა წარმოდგენილი პროექტების მიხედვით, რაც პროექტები გაკეთდა და მე რაც ნახე, იცი რომ შენ კეთილმოწყობაში ხავ, შენი მეგობრები და ადამიანები, სადაც შეხება გაქვს და ზოგადად ეს ინფორმაციებიც გაქვს, აღმოჩნდა რომ ვარსადენებთან კეთდება, ხო, ეს ამუშავები. ანუ შედეგი გვაქვს უკეთესი, მაგრამ ხარჯი მაგ აიზარდა მოსახლეობის, ანუ გზასაც ვაგებთ, გაკეთდება ხوارსადენის, გაკეთდება ამ შემთხვევაში გზა. მე ეს მაწყობს. ავტოქარხანაში ზოგადად მირჩენია და ყველა ქალაქში, ყველა უბანშიაც იყოს, რომ გზასაც ვაგებთ, პარალელად მოწესრიგებული იყოს ხوارსადენი. ამიტომ მე კონკრეტულ უბანსა მიმართებაში არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს. დააგეთ იქ, სადაც გინდოდა და დაიგო მესმის, მაგრამ ორწუთიანი რეპლიკას გავაკეთე და მე პატუსხო. ორწუთიანი რეპლიკა გავალცა რეკლამოჭრაზე და შემდეგ გავაკეთე მასაც. არ მინდა შეთამბეშება დაგჩეს, რომ იდეალურად არის ტრაგაში. თავისთავად ხაროზე იყო უბრალოდ იმ წუთას ოპტიმალური გადაწყვეტილება რაც ხო, მისი მიღება ხდებოდა. იგივე ავტოქარხანაში მაგა
მაგალითად სიტუაცია ვაფა სადაც დაიგო გზები, სადიაგროს რეაბილიტაცია და დაიწყოს ხარებაოს და გაიჭრება თქვა გზები. ეს სადაც აი თქვა სადაც უკიდურესი აუცილებლობაა და სხვა ვარიანტი არის ხდება ხოლმე. საფრთხესაც შეიძლება სადაც გზები დაიგო, წყლის სისტემა გზქვევით გამოცვლილია ყველგან. თუ კიდე როგორც იცვლება ნახაზი საფრთხეზე, ხდება დეაშვილის ბასეზე დაბატება გადაფასადგურის და იცვლება ნახაზი. თუ ნახაზის შეცვლის გამო არსებული რეაბილიტირებულ ქსელს მაინც ჭირდება რაღაცის გადაკეთება და რაღაც მცირედი სამუშაო ეს ხვათებაა და მაგთებაზე გავიაროთ წყალბარაგებაში თუ არ არსებობს ჰიდრავლიკურ ნახაზებში გამომავალი სიტუაცია 7 წელი გუშავ რასტურაში და ვიცი ბოდიში 20 წელი დაამთავრებ და შეიძლება გეტყვი დაამთავრებ ბალბოთიან რეპლიკას რაც შეეხება გზებზე სანიაღურებს ესე იგი ასე ვთქვა სანიაღურები გზებზე სადაც უკიდურესი აუცილებლობა და გადაუდებელი აუცილებლობა ყველგან იყო დამატებით სანიაღურები თავისთავად ყველა გზისთვის ფუფუნებაა და ჭირდება და ძალიან კარგია მაგრამ მithumetas თუ სანიაღურები დაამატეთ გზებზე მithumetas თანხისათვისების პრობლემა კი არ უნდა იყოს მithumetas ზედმეტი თანხის მოთხოვნის მე შენი საუბრიდან გავიგე შემდეგ როგორც შენ ახლა კეთილმოწყობა დავამთავრე ან შეიძლება რომ ხარო ზები სადაც გაკეთება პარალელურად იქ სასრულელი იყო გაკეთებული იყო გვარსადენებს ხო სასრულელი რატო არ ვაკეთებთ არა ბოდიში სასრულელი და არა ყველგან საუცებელი და სავალდებულო ის თანხა სადაც ცდებო და სადაც სავალდებული იყო გაგახსენ კონკრეტულ ქუჩებს ჩამოათლებს სადაც სანიაღურები ახალი სანიაღურები და შემდეგ რადიო ძველი ქალაქის ეთერში რეკლამის დროა სარეკლამო ჭრის შემდეგ მოგვეცემა საშუალება რომ თემა გავაგრძელოთ გურიზმის მნიშვნელოვანი თემები